ელექტრომობილების წარმოებულმა უმსხვილესმა ამერიკულმა კომპანიამ ტესლამ წლის მესამე კვარტლის ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა გასული კვირის განმავლობაში, საიდანაც გავიგეთ, რომ კომპანიამ 23 მილიარდ 400 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, არადა პროგნოზირებული ცოტა მეტი 24 მილიარდ 60 მილიონი იყო. კომპანიას მოგების მაჩვენებლებშიც ჰქონდა პრობლემა, წმინდა მოგება 2 მილიარდ 300 მილიონი დოლარი შეადგინა, ნავარაუდები 2 მილიარდ 560 მილიონი დოლარისა. ტესლა, როგორც ცალკეული კომპანია, გამონაკლისი არ ყოფილა, საკმაოდ ცუდი შედეგი დაიხურა Dow Jones-ის ინდექსი გასული კვირის ბოლოს და ამ ყველაფერს შევაჯამებთ ნიკა მაზანაშვილთან ერთად, Galt&Taggart-ის საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი გვერდება ახლა უკვე პირდაპირ ეთერში. ნიკა, დილა მშვიდობისა. მადლობა ჩართვისთვის. დავიწყოთ ამერიკული ინდექსებით, სადაც თითქმის მესამე კვირა არის, იგივე Dow Jones-თან დაკავშირებით შემცირების ტენდენციები იკვეთება. რა არის ამის მიზეზი და რამ განაპირობა გასული კვირის შედეგები? თემამშვიდობის. ამერიკული ინდექსებისთვის წინა კვირა ნამდვილად საკმაოდ ცუდი აღმოჩნდა. ინდექსების შემცირებული იყო, მაგალითად Dow Jones-ის ინდექსი დაახლოებით 1.6%-ით უფრო დაბალ ნიშნულზე დაიხურა, S&P 500-ის ინდექსი 2.4%-ით, ხოლო Nasdaq-ის ტექნოლოგიური კომპანიებით გაჯერებული ინდექსი დაახლოებით 3.2%-ით უფრო დაბალ ნიშნულზე დაიხურა. ინდექსების შემცირება წინა კვირაში რამდენიმე სხვადასხვა ფაქტორმა გამოიწვია, თუმცა მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამერიკულ გრძელვადიან სახაზინო ობლიგაციებზე ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში საკმაოდ არის გასწრები საპროცენტო განაკვეთები. ფედერალურ რეზერვის წარმომადგენლები უკვე არაერთი კვირა ამბობენ, რომ ისინი დიდი ალბათობით აღარ გასდიან საპროცენტო განაკვეთებს, მაგრამ არც შემცირება არის მოსალოდნელი და ამ საკმაოდ მაღალ ნიშნულზე საპროცენტო განაკვეთები დიდი ხნის განმავლობაში დარჩება. ეს გრძელვადიანი ობლიგაციების საპროცენტო განაკვეთებზე აისახა, როგორც ახსენე, და წინა კვირის განმავლობაში 10-წლიანი ამერიკული სახაზინო ობლიგაციები შემოსავლიანობა 5%-ს გადაცდა, რაც ბოლო 16 წლის განმავლობაში არ მომხდარა. ეს რა თქმა უნდა აძვირებს კრედიტს გრძელვადაში და საკმაოდ ცუდად აისახება აქციების ფაზებზე, რის გამოც ვიხილეთ სწორად ბირჟების ჩამოსვლა, თუმცა რა თქმა უნდა გეოპოლიტიკური მოვლენებით საკმაოდ დიდ ზეგავლენას ახდენს აქციებზე, ბირჟებზე, რადგანაც ნავთობის ფასები იზრდება. ამავდროულად საცალო გაყიდვების მაჩვენებლებით საკმაოდ კარგი დაიდო ამერიკაში, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ინფლაცია ბოლომდე არ არის დამარცხებული და ზუსტად ამ ყველაფრის გამო ვიხილეთ წინა კვირის განმავლობაში საკმაოდ დიდი შემცირება ამერიკული ინდექსებისა. კი ბატონო, ცალკეულ კომპანიებზეც რომ მოუყვეთ უფრო მეტი, მაგალითად Netflix-ის შედეგები დაიდო, ახსენე კიდეც Tesla, რა იყო ინვესტორების მოლოდინი, რა შედეგები გაჩვენეს კომპანიებამ და შესაძლოა როგორი იყო ასახვა? მოდი დავიწყოთ პოზიტიური სიახლეებით. წინა კვირის ვარდნის დროს საკმაოდ კარგად გამოიკვეთა Netflix-ი. Netflix-მა წინა კვირაში საკუთარი კვარტალური შედეგები გამოაცხადა და კომპანიის შედარებით უფრო იაფი სერვისი, სადაც მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა, რომ გამოიწერონ subscription დაახლოებით $7, თუმცა ამავდროულად მათ ამოვარდებათ რეკლამები, ძალიან გაზრდილი იყო, 70%-ით გაიზარდა გამომწერების რაოდენობა. მთლიანობაში წინა კვარტლის განმავლობაში Netflix-ის გამომწერები 9 მილიონით გაიზარდა, რაც პანდემიის შემდეგ ყველაზე დიდი ზრდა არის Netflix-ისთვის ერთი კვარტლის განმავლობაში. ამ ინფორმაციაზე დაბრუნებით, ბევრმა ანალიტიკოსმა გაზარდა კიდევაც მოსალოდნელი Netflix-ის აქციის ფასი, მაგალითად JP Morgan-მა საკუთარი 12-იანი price target-ი $475-ამდე გაზარდა, რადგან ისინი ამბობენ, რომ მომავალში Netflix-ს კვლავ აქვს შესაძლებლობა, რომ უფრო მეტად გაიზარდოს. ძალიან ბევრი საინტერესო ახალი კონტენტი გამოვა ახლო მომავალში, ამავდროულად Netflix-ი ის პაროლების გაზიარების წინააღმდეგ, რაც ნიშნავს, რომ ავტომატურად მათ დამატებითი გამომწერები უნდა დაემატოთ და შესაბამისად ეს ყველაფერი ძალიან კარგად აისახა Netflix-ის აქციების ფასზე ერთი დღის განმავლობაში, როდესაც კომპანიამ კვარტალური შედეგები გამოაცხადა, Netflix-ის აქციები 16%-ით გაიზარდა, თუმცა მთლიანად კვირის განმავლობაში დაახლოებით 12%-იანი ეს დაქონდა, რადგანაც ინდექსები მთლიანად კვირის განმავლობაში მცირდებოდა და მცირედით Netflix-ით შეამცირა ამან. ერთი მხრივ Netflix-ისათვისაც მომგებიანი კვირა იყო და მეორე მხრივ Netflix-ის აქციების მფლობელებისთვისაც არ იყო ნამდვილად ორიგო კვირა. რასაც ვერ ვიტყვით Tesla-ს შემთხვევაზე, რომლის შედეგებმაც ინვესტორების მხრიდან, როგორც მოგების, ისე შემოსავლების ნაწილში იმედები ვერ გაამართლა. ამის მიზეზებზე რა შეგვიწრიანი ნიკა ვთქვათ?
დიახ, ტესლას კვარტალური შედეგები საკმაოდ ცუდი აღმოჩნდა. კომპანიამ მოსალოდნელზე უარესი შემოსავლები და მოგება აჩვენა, რაც 2019 წლის შემდეგ პირველად მოხდა. ელონ მასკმა ისაუბრა იმ ფაქტორებზე, რამაც გამოიწვია კომპანიის შემოსავლების და მოგების იმაზე ნაკლებად ზრდა, რაც მოლოდინი იყო. მათ შორის არის რთული ეკონომიკური მდგომარეობა მთელ მსოფლიოში, მაღალი ინფლაცია. ამ ყველაფრის ფონზე კომპანიას უწევს საკუთარი ავტომობილების ფასების შემცირება. წელს საშუალოდ რა ფასადაც იყიდებოდა ავტომობილები, ტესლას სხვადასხვა მოდელები დაახლოებით $10,000-ით უფრო ნაკლები არის, რაც შარშან იყო. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ტესლას მოგების მარშები შემცირებული არის. არც ის მიიღებს ოპტიმისტურად ინვესტორებმა, რომ Cybertruck-ის ტესლას ახალი მოდელის გაყიდვები არ არის კომპანიისთვის მომგებიანი და მას მახსენა, რომ მათ დაახლოებით 1 წელი დაჭირდებათ, რომ ეს პროდუქტიც მათთვის მომგებიანი გახდეს. რა თქმა უნდა, ნუ ოპტიმისტური განცხადებებიც გააკეთეს, მაგალითად ხელოვნური ინტელექტზე, რობოტიკაზე, რომ ამ სფეროში საკმაოდ დიდი წინსვლები აქვს, თუმცა მთლიანობაში ინვესტორებისთვის ეს საკმარისი არ აღმოჩნდა და ერთი დღის განმავლობაში ტესლას აქციების ფასი, როდესაც შედეგები გამოაცხადეს, დაახლოებით 9% შემცირდა, მთლიანად კვირის განმავლობაში 12%-ზე მეტით დავარდა ტესლას აქციები. ხო, TSMC-ზეც თქვა, რომ 200 იყო, სადაც ასევე კარგად არ გამოიყურება პერსპექტივა და ამასაც აქვს თავისი მიზეზები, მათ შორის ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობიდან გამომდინარე. დიახ, საკმაოდ საინტერესო იყო ტაივანის სემიკონდაქტორის კვარტალური შედეგებიც. ეს არის ტაივანური ჩიპების მწარმოებელი, სოფლიოში ყველაზე დიდი კომპანია, რომელიც კომპიუტერულ ჩიპებს აწარმოებს ისეთი ტექ გიგანტებისთვის, როგორც არის მაგალითად Nvidia, ასევე Apple. ამ კომპანიის შემოსავლები, გაყიდვები, მოგება საკმაოდ შემცირებული იყო წინა წელთან შედარებით, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა ინვესტორებისთვის სიურპრიზი, რადგანაც რეალურად კომპიუტერების, smartphone-ების გაყიდვა საკმაოდ ციკლური არის და პანდემიის შემდეგ საკმაოდ შემცირებული არის. ეს ინდუსტრია ხასიათდება ციკლურობით, მაგრამ ოპტიმისტური განცხადებებიც გააკეთა კომპანიამ. მათ თქვეს, რომ ისინი ხედავენ გარკვეულ შემოტრიალებას ტექნიკის გაყიდვებში. ამავდროულად, რა თქმა უნდა, ისაუბრეს ხელოვნური ინტელექტზეც, რომ ამ ინდუსტრიის ზრდის მოთხოვნას კომპიუტერულ ჩიპებზე და ახსენეს, რომ მოკლევადაში საკმაოდ ბევრი პრობლემები არსებობს, ბევრი რისკები, თუმცა გრძელვადაში ისინი მაინც ოპტიმისტური არიან განწყობილი და გარკვეულ წილად შეიძლება ითქვას კიდევაც, რომ ინვესტორებმა ეს ინფორმაცია ოპტიმისტურადაც მიიღეს, რადგანაც მაშინ, როდესაც მთლიანად ბირჟები 3-4%-ით იყო შემცირებული, TSMC-ის აქციები დაახლოებით 1%-ით გაიზარდა. კი ბატონო, ეს ბირჟებზე რაც ვსაუბრობთ, უნდა გამოვყოთ, რომ ნავთობისა და ოქროს ფასი იყო მხოლოდ გასული კვირის განმავლობაში ზრდით დახურული ერთკვირიან ჭრილში. ნავთობის ფასი არის ის, რასაც განსაკუთრებით აკვირდება ევროპა, მათ შორის იგივე მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ამ ფონზე და იმის გათვალისწინებით, რაც კონფლიქტიც ვახსენეთ, კონფლიქტიდან გამომდინარე ნავთობის ბაზარს უახლოეს მომავალში შეიძლება ახალ გამოწვევად დაუდგეს, რა მოლოდინები არის და როგორი არის ინდექსებზე ასახვა ამოლოდინებისა. დიახ, ნავთობის ფასები ბოლო ორი კვირის განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა. ნუ აქ ძალიან რთული არის პროგნოზების გაკეთება. მოთხოვნა და მიწოდება განსაზღვრავს, როგორც წესი, რა თქმა უნდა, ნავთობის ფასებს, თუმცა ამ ბოლო პერიოდში მთლიანად გეოპოლიტიკური რისკები განაპირობებს ნავთობის ფასების ზრდას. შესაბამისად, საკმაოდ რთული არის იმისი პროგნოზირება, როგორ განვითარდება მიმდინარე კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში. ამავდროულად, ისიც უნდა ვახსენოთ, რომ გრძელვადაში მოსალოდნელი არის, რომ დიდი ალბათობით ამერიკაშიც დაიწყება რეცესია, ამისი მოლოდინები ჯერ ისევ არსებობს, რაც, რა თქმა უნდა, ნავთობის მოხმარებას ამცირებს და ეს ფასების ქვევით ჩამოწევაზე იმოქმედებს. თუმცა ამავდროულად საუდის არაბეთი, ოპეკის ქვეყნები, მათ შორის რუსეთიც, ხელოვნურად ზღუდავენ ნავთობის მიწოდებას. მათ, რა თქმა უნდა, სურთ ნავთობის ფასის მაღალ ნიშნულზე ყოფნა. ანუ ერთმანეთ შეიძლება ითქვას, რომ ებრძვის მოთხოვნა, მიწოდება, ამავდროულად ამ ყველაფერს ერთვის გეოპოლიტიკური რისკები და საკმაოდ რთული არის იმისი პროგნოზირება, თუ საით გაიზრდება ფასები. არსებობენ ანალიტიკოსები, რომლებიც იმასაც კი ვარაუდობენ, რომ შეიძლება $100-$120-ზე წავიდეს ნავთობის ფასები, თუმცა ამისი პროგნოზირება ამ კონკრეტულ მომენტში საკმაოდ რთული არის. მაგრამ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ნავთობის მზარდი ფასები საკმაოდ ცუდად იმოქმედებს განვითარებული ქვეყნების ინფლაციის მაჩვენებლებზე, რადგანაც ეს ინფლაციის ზრდის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. კი ბატონო, და ევროპის მსხვილი ეკონომიკების ჯერჯერობით ზუსტ პროგნოზს ვერ აკეთებენ, თუმცა იგივე გერმანიასთან დაკავშირებით
მოდელირებით წლის ბოლოსთვის არ გამოიყურება მათი ეკონომიკასთან დაკავშირებული პროგნოზები დადებითად. კრისტი ლაგარდის გასული კვირის გზავნილებით საინტერესო არის იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ მაღალ ნიშნულზე არის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ევროპაში და სამომავლოდაც პოტენციაში შეიძლება გადაიხედოს, თუმცა ჯერჯერობით რაღაცა დაპაუზების რეჟიმი არის. დიდი ბრიტანეთის ინფლაციაზეც თქვა 2-3, სადაც საკმაოდ მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება ეს ინფლაცია და არ მხოლოდ განვითარებადი ქვეყნებისათვის, მაღალ განვითარებული და მსხვილი ეკონომიკების მქონე ქვეყნებისათვისაც ინფლაცია მნიშვნელოვან პრობლემად რჩება ამ დროისათვის. დიახ, ევროპული ინდექსებიც საკმაოდ შემცირებული იყო წინა კვირის განმავლობაში. სტოქსექსასი დაახლოებით 3.4% შემცირდა. ყველა ცალკეული დიდი ევროპული ეკონომიკის ინდექსი შემცირებული იყო. აქ მართალების ამდებით თითქმის იგივე ფაქტორები ახდენს ეგავლენას ევროპულ ინდექსებზე, რაც ამერიკაში, მათ შორის ის ფაქტი, რომ საპროცენტო განაკვეთები ევროპაში საკმაოდ მაღალ ნიშნულზეა. ამავდროულად არსებობს მოლოდინი, რომ ეს მაღალი ნიშნული ევროპაში საკმაოდ დიდი პერიოდის განმავლობაში დარჩება, რადგან ინფლაცია ჯერ ისევ არ არის დამარცხებული, ინფლაცია მცირდება, თუმცა ბოლო პერიოდში, როგორც უკვე ახსენეთ, ხედავთ ნავთობის ფასის ზრდას, რამაც შეიძლება შემოატრიალოს კიდევაც ინფლაცია და ამას უკვე ინგლისშიც ხედავთ, ინფლაცია სექტემბერში 6.9%-ზე დარჩა, ანუ არ შემცირებულა. სერვისების მიმართულებით, ხელფასების ზრდის მიმართულებით პირიქით ზრდა დავინახეთ, რაც რა თქმა უნდა ახალ რისკებს ქმნის ევროპაში. ეს ყველაფერი უქმნის ინვესტორებს მოლოდინებს, რომ საპროცენტო განაკვეთები მაღალ ნიშნულზე უფრო გრძელი პერიოდის განმავლობაში დარჩება. შეიძლება კიდევ დამატებით მოუწიოთ საპროცენტო განაკვეთების გასა, რაც სწორედ ასე უნდა დაისახა ევროპულ ინდექსებზე წინა კვირის განმავლობაში. ბატონო, გადმოვინახოთ აზიისაკენ, ვიდრე ამ კვირის ანონს გავაკეთებთ ჩვენი მაყურებლებისათვის. იმის გათვალისწინებით და იმის მიუხედავად, უბრალოდ რომ იაპონიაში ინფლაციის შენელების ტენდი არის, ისე როგორც იაპონიაში, ჩინეთშიც ინდექსები ასევე საკმაოდ ცუდი შედეგით ასრულებენ წინა კვირას. რა ხდება ამ ორ ქვეყანასთან მიმართებით? ჩინეთში უძრავქონებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემატური საკითხი არის, როგორც ინვესტორებისათვის, ისე ეკონომიკისათვის, და ძალიან ბევრ რისკებს ხედავენ ამ ნაწილში, მაგრამ რა შეგვიძლია რომ მოკლედ შევაჯამოთ, რა ხდებოდა იაპონია-ჩინეთის ინდექსებთან? ხარ, იაპონური და ჩინური ინდექსები საკმაოდ შემცირებული იყო. იაპონიაში ინდექსებმა დაახლოებით 3% დაკარგეს, ჩინეთში შანხაის ინდექსი 4%-ით იყო შემცირებული. Ну, იაპონურ ბირჟებზე საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს საერთაშორისო ბაზრების მოძრაობა და ის განცხადება ამერიკული ფედერალური რეზერვის წარმომადგენლების მიერ, საპროცენტო განაკვეთები მაღალ ნიშნულზე დარჩება. იაპონური ინდექსებზეც აისახა, მათ შორის იაპონური ათწლიანი სახაზინო ობლიგაციების საპროცენტო განაკვეთიც გაიზარდა მცირედით, დაახლოებით 0.83%-ამდე. Ну, იაპონიის ცენტრალურ ბანკს ჯერ ისევ საკმაოდ დაბალ ნიშნულზე აქვს საპროცენტო განაკვეთები, რადგანაც სურთ პირიქით ინფლაციის გასა. ინფლაცია ბოლო მაჩვენებლით მცირედით შემცირდა, თუმცა მთლიანად წლის განმავლობაში მათ ტარგეტ ინფლაციაზე მაღალი მაჩვენებელი იქნება. ამავდროულად ხედავთ, რომ იაპონიაში მასალადნელი არის ხელფასების და რაც არის კიდევაც იაპონიის ცენტრალური ბანკის მთავარი მიზანი, თუმცა ეს იაპონური იენზე საკმაოდ ცუდად დაისახება და იაპონური იენი ისევ ძალიან სუსტი არის სხვა ვალუტებთან მიმართებაში. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთში გარკვეულწილად ძალიან პოზიტიური ინფორმაცია დაიდო მესამე კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტი. თითქმის 5%-ით იყო გასტილი, რაც მოსალოდნელზე უკეთესი აღმოჩნდა, მაგრამ ეს პოზიტიური სიახლე მთლიანად გადაფარა country gardens-ის დეფოლტმა. Country gardens-ი არის ჩინეთის ყველაზე დიდი დეველოპერი და მან წინა კვირაში გამოაცხადეს, რომ საკუთარ უცხოურ ობლიგაციებზე, უცხოურ ვალუტაში დენომინირებულ ობლიგაციებზე მოუწევთ დეფოლტის გამოცხადება, რადგანაც გავიდა უკვე ის 30-დღიანი სატესტო პერიოდი, როდესაც მათ ჰქონდათ საშუალება, რომ დაეფარათ საკუთარი ვალდებულებები. ეს ვერ შეძლეს, ანუ კომპანია არის დეფოლტში, რაც ისევ ძალიან ცუდი აღმოჩნდა ჩინური ინდექსებისთვის. კი ბატონო, და ეს კვირაც საინტერესო იქნება ძალიან ბევრი მსხვილი კომპანიის კვარტლური ანგარიშებით. ორშაბათის შედეგები უკვე არის, კიდევ რას ველოდებით და რა ზე შეიძლება ერთი კვირის თავზე ვისაუბროთ?
ხა მიმდინარე კვირაში ტექნოლოგიური გიგანტები გამოაცხადებენ საკუთარ კვარტალურ შედეგებს, მათ შორის დღეს იქნება Google-ის და Microsoft-ის კვარტალური შედეგების გამოცხადება, ხვალ საკუთარ შედეგებს გამოაცხადებს Meta პლატფორმაში, ანუ იგივე Facebook-ი, ხუთშაბათ იქნება Amazon-ის კვარტალური შედეგები, პარასკევსაც საკმაოდ საინტერესო დღე იქნება, რადგანაც ენერგეტიკის სფეროს გიგანტები Exxon და Chevron-ი მოახდენენ საკუთარი ფინანსური შედეგების პრეზენტაციას. ეს კომპანიები, რომლებიც ვახსენეთ, ამერიკული ინდექსების ძალიან დიდ ნაწილს იკავებს და შესაბამისად ძალიან დიდი ზეგავლენა იქნება მათ ფინანსურ შედეგებს მთლიანად ბირჟებზე, ასე რომ ყურადღებით დავაკვირდებით რა შედეგებს დადებენ, რომელი კომპანია გაიზრდება, რომელი შემცირდება და აუცილებლად ამ ყველაფერზე შემდეგ კვირაშიც ვისაუბრებთ. მადლობა, დავაოდებით განახლებებს. ნიკა მაზანაშვილი, Galt&Taggart-ის საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი საუბრობდა საქმიან დილას პირდაპირ ეთერში.